არის ჩვენი წითელი ხაზები, ჩვენი ეზო, რომლის წითელ ხაზებში ახალი მშენებლობის დაწყებას ჭირდება მოსახლეობის 100%-იანი თანხმობა. Alexidis Kuchis პირველი ნომრის მცხოვრების Irakli Dziguas პროტესტი მისი კორპუსის ეზოში მიმდინარე უკანონო მშენებლობამ გამოიწვია. Კორპუსის სამხანაგობის თავმჯდომარე სამშენებლო სექტორში არსებულ კორუფციულ სქემაზე საუბრობს. Მისი თქმით, კომპანიის დირექტორმა Kichiri Basilashvilma 14 სართულიანი კორპუსი ნებართვისა და სამშენებლო ნორმების დაცვის გარეშე აღმართა და კორპუსის ეზოში არსებული სარეკრეაციო ზოლი შეიწირა. Kichiri Basilashvilma მოახერხა და მეზობლების სავალდებულო 100%-იანი ხელმოწერების ნაცვლად რაღაცის საფუძველზე აქ კორპუსი ააშენა. ადრე იყო, ესე იგი, კანონიერი ქურდის სიტყვა იყო კანონი, დღეს არის Kichiri Basilashvilis და მისნაირების სიტყვა კანონი. თბილისის სხვადასხვა უბნების სამხანაგობის თავმჯდომარეების პროტესტმა მთავრობის კანცელარიასთანაც გადაინაცვლა. დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენელი ლაშა ჩხარტიშვილი სხვადასხვა ქუჩის მაცხოვრებლებთან ერთად აღნიშნულ საკითხზე მორატორიუმის გამოცხადებას მოითხოვდა. ჩვენ იმის დასაკონკრეტებლად, თუ რას გულისხმობენ და ხომ არ არის ეს მორიგი, ასე თქვა, ჩაცხრობის ცდელობა ამ პროტესტისა, ვაძლევთ ვადას ნარმანიას და ასევე საქართველოს პრემიერს 1 ივნისამდე. თუ კი ეს შეზღუდვა არ გავრცელდება მთელ ქალაქზე და თუ კი ეს შეზღუდვა არ იქნება რეალური, ანუ არ შეჩერდება საერთოდ სართულებით ვაჭრობა და რეკრეაციული ზონების ხელყოფის ნებისმიერი ფორმა, ჩვენ 4 ივნის უკვე აქციებს განმოახლებთ. დედაქალაქის მერის თქმით, ცვლილებები თბილისის ტერიტორიების გამოყენებისა და განაშენიანების რეგულირების წესებში შევა და დოკუმენტი საკრებულოს დასამტკიცებლად გადაეგზავნება. გენერალური გეგმის დამტკიცებამდე ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ქალაქის ისტორიულ ნაწილში და ძირითად მჭიდრო დასახლებულ უბნებში შეიზღუდოს განაშენების ინტენსივობის კაორი კოეფიციენტის გაცემა. ანუ გაზრდა და წლების განმავლობაში დამკვიდრებული პრაქტიკა, რამაც ქაუტორ მშენებლობებამდე მიგვიყვანა, იქნება ახალი გენერალური გეგმის მიღებამდე შეზღუდული. შეეხება თუ არა მერიის განკარგულებით გაცემული რეგულაციები ალექსიძის ქუჩის მაცხოვრებლების პრობლემას, თვის ბოლოსთვის გახდება ცნობილი.